რაბათის ციხეს მიუძღვნა ბრიფინგი ნაციონალური მოძრაობის გენერალურმა მდივანმა ვანო მერაბიშვილის განცხადებით 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ დღევანდელი ხელისუფლება ახალციხის რაბათის კომპლექსს სრულიად გაუგებარი მიზეზებით ებრძვის. ყოფილი მაღალჩინოსნის ინფორმაციით კომპლექსში ყველა ობიექტი დაიხურა, რის გამოც 165 ადამიანი უმუშევარი დარჩა. მერაბიშვილის განცხადებით რაბათის ციხეზე მომუშავე ყველა მშენებელი და ყოფილი გამგებელი დაიკითხა. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ამბობს, რომ ხელისუფლებამ ესეც არიკმარა და ახლა კომპლექსისთვის იერსახის შეცვლას აპირებს. მერაბიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყვიტონ ბრძოლა რაბათის წინააღმდეგ. ოპოზიციური პარტიის გენერალურ მდივანს პარტიის კულტურის სამინისტრო გამოეხმაურა. მარინე მიზანდარის განცხადებით კომპლექსისთვის იერსახის შეცვლის შესახებ ბრალდებები უსაფუძვლოა. მიზანდარი აღნიშნავს, რომ სამუშაოები უხარისხოდ და სტანდარტების დარღვევით ჩატარდა და მინისტრის მოადგილის ინფორმაციით შენიშვნები თურქულ მხარესაც აქვს. კითხეს ყველა მშენებელი, გამგებელი ყოფილი და მათ წინააღმდეგ დაწყეს სიცხლის სამართლის საქმეები. Და ბოლოს ეს არიკმარეს და ბოლოს გადაწყვიტეს, გამოვიდნენ ინიციატივით, გამოვიდა, რომ შეეცვალოს იერსახი რაბათის კომპლექს, შეეცვალოს მასალები, უფრო მეტიც გამოვიდეს ძველი ისტორიული ჯვრისშემცველი ელემენტების გატანა ამ კომპლექსიდან და უფრო მეტიც გამოითქვა საყოველდღიური, რომ ძველი ერსახე დაეკარგა ამ ისტორიულ ძეგლს. მე მინდა გაჩვენოთ, რა იყო ადრე ეს კომპლექსი და გაჩვენოთ, რა არის დღეს ეს კომპლექსი. ახალ ხელისუფლებას 1 ოქტომბრიდან დაწყებული დღემდე მოყოლებული ერთი შენობა არ დაუნგრევია. დღესდღეობით რაც აქვს, სამსახეს ინარჩუნებს, თუმცა სამომავლო განვითარება იქნება უფრო სწორად წარმართული, იმიტომ რომ იქ რა სამუშაოები ჩატარდა ძალიან დიდი ხარვეზებით, ზეგთა დაცვითი მეთოდოლოგიის დარღვევით.